Ok, salve, c'è molto culo, ma vorrei volevo potrei aspettare oggetti a Hoots, Giorgi sta nervtat. Da treni gaum seri ar skido bichebi, shembo suli an asero samni wart. Ekhla chuen gavishurebit rboliske, megobrebo. Esat ese, chuen tausen mani mani davdot da gavanadgurot Giorgi. Ho. Unde gaganadguro met, ya ho. Ra tkma unda, me qavvel. Ise bicho, ai es mankana me meori akamudze mqavda da svata shoris. ძან მაგარი მანქანა იყო. ძან მაგარი. ეს როგორი ის არის ხო გიო შეიძლება ვაი მე ცურა. ეს რა? ბიჭო. ანუ ერთეგი მანქანა მოგცა გიო. ხო აბა. ეს ის არის ხო გიო შეიძლება ტორმოზი ვაფშე რა. განტილაკიო თუ რაღაცაო არა ეგ არის არა? რა? ეგ არის. ანუ გო. შეროეძებდი. არა რა ძმაო, შეროგზებსაც ჩიტავ ხო მე? ვილია რა. რაობედურობა აქვს ხო? რა იმენა ეს რაზე ჯახა ბიჭო? აგერძებ ჩიტავ ხო? ტელეპორტაციების ფონდი არის? ჩიტავს რამე თუ არა ნეტა ეხლა? არა. რა ვითარება არა მოქმედება? მეგობრებო, ვალაიქებთ ეხლა. და ჟუ ჟუ ნა. ვა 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 ქნახი რა არის? აუ რა გიჟი ხარ იქა? ხო არა. ცელკაძეები ვართ ხო? იასამია. რა თქმა უნდა ბიჭო. და დავარდე. გიორგი, შენ ახლა ძალიან გორი გამირბიხარ შენ თქვით ახლა? გიორგი, მე პროფესიონალთა ყვარა გაქვს საქმე ახლა შენ თქვით. დინო ფუყარ დარჩები. შეგახსენე, რა ვიცი. ო, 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 ის ნახე რა მაგრა თავ გაკეთებული ბიჭო. არა გთხო. ძაა ყوار მომდევ ახლა შენ. ოპა, ოპა, ოპა. პირველზე ხარ მე მიჭერს ბიჭო, პირველზე რა პონჩი. კი, ალბათ ხა. ორა ვაიმე რანუ რა თქვი ციგარე. ოლა ლა, გიორგი. ოლა ლიტა მას ბონიტა. ჩეკპოინტი სადა? ხაშურში. ვაი, ბიჭო. ჩეკპოინტი ხაშურში უდებს ამას ბიჭო. ავაი, წავიდა. ოპა, იყო იყოში. არ დავდივარ კონტეინერებში, არა. როგორ გამას რომ მიგულა ბიჭო. საჩა ვარდი ბიჭო. ხوار ღა უნდა გადავხტარი. ის ანდრე მოდი მალე გიორგი, მოდი, მოდი, მე ჩავარდი. ჩავარდი, ძმაო, არ მოსულე. ოპა, გადახტა. ცელკა. აი მე არა. იქარი კიდევ кай. ეხლა უკან. მოიცდე, ა უნდა მოატრიალო, ბიჭო. მე გადავები. იქ. აი რა. რა გიო? იქ, მან მე რა ნაშენი. და ხო მოატრიალო. მე ზათი ჩავარდა. ისე. აუ, აქ ძალიან ისეთი პონტია და ეხლა გავთვალოთ მეგობრებო, ეხლა გათვლა ხო? ხო ხდები? არა, ეგ და გა დაგვერხა ბაირამ დუდუკში. არა ბიჭო. არა, კი, არა, კი. აი, ეგ ნელა ისე გადადიხართ მეგობრებო, ზოგადად როცა თამაშოთ. ჯედია ხოც ნელა უნდა იაროთ, ფაქიზად, სათუთად. განდილურად არ უნდა იაროთ არაზროს. აუ ეს რა. ჩემი პატარა რჩევაა. ეს რა, ძმაო. აი, რა კლი. დაგიორი. რატო დაუშვი ესეთი რამეში? აი ესე. სკუჩნად. ეს ნუბიც დაგვეწია, მაგრამ ვერ ამოვა ახლა. აუ, როგორ ცურაობს ეს ბიჭო? ხო, ძალიან. გთხო. კარგად იყავით. გთხო, ვაიმე, ვაიმე რა გადავრჩი. ვაიმე, არა, არა შენუბო, რა საქმე? ნახე, ესე გადავარდა, ვაიმე, რა ნუ მიხარ. ნელა უნდა იარო, გიორგი, ნელა. ოპა. იდეალურია, ამაზე მეტი, ან ამაზე ლამაზ რო გადახვიდე მე ვერ ხდები ახლა. ჯახმენა. ეხლა აქტერ რომ გავიდე. გიორგი, უნდა ამოხვიდე ზევით, იგივენაირად. აუ, ჩეკპოინტს ვეთავ რა, კაია. აქტერ რო გამოხვიდე იქა. გადახდა იგუშა ეცელკა და ეც კმუტავა. გიორგი. აა, უკანა დავიხიო? დოიხი, აბა რა, თქმა უნდა რა. არა, ხა სადაა აქ ჩეკპოინტი, მაგას მე ვერ ხდები. ქვევით რა არის ბიჭო? ესე უნდა გავიდე სავარავ. ხო, ესე უნდა გავიდე სავარავდოთ, იმიტომ რომ ესე მიჩვენებს. სავარავდოთ, არ ჩავარდები. ოიმე. აი რა. გთხო რა. ხო, არ გადაობა ხრა ხდება, ბიჭო. არა, არა, არა. იქარი, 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 იქაი. აი, ჩეკპოინტი, რა თქმა უნდა. ნუ ბაძეს დადებული. აქედან საათ ახლა, ბიჭო. აუ რა ნუბი ვარ ბიჭო. ხო არ გადაობ, იქით კი უნდა გადავიდე ბიჭო, ესე ანუ. ხო არ მე გადავებით ბიჭო, არ გადამრიო ეხლა. არ გადაირიო, ირაკლი გეხოცები ეხლა. კაი, გე.
გასვიცებს ხო შენ თუ გადაიდები ხო შეიძლება უნდა გადავირიო ხო აქ შეთი გადაიდები ხო და მე გადავირიო სიტუაციები ხდება ორივე ერთად გადავირიოთ იცოდე ხო მე წინასწარ გაფრთხილე ანუ შენ შეიძლება გადაირიო იმიტომ რომ ვერ მეწევი გიორგი მაგრამ არა 9 ჯერ ჩავარდი რაკნობა იდი გიჟა ეგარიცელკა მეგობრებო თქვენ შეგიძლიათ აქამდე უკვე დალაიქოთ დააკომენტაროთ და დაწეროთ რამოდი გადავიღოთ კიდე ანუ რის ნახვა გსურთ ჯეტია ხუთში ასე ერთი ყველაფერი გიჩთ მაგრამ აინს წავიდე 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 ცელქო ეგარი ეგარი ნადირი ხარო ცოტა ცოტას მოქსავ მაგრამ არა არა უშორა მოჟნა იქაც აბარა და რა იზია ბიჭო ავიდა აიქო იზია ბიჭო აბარა ვაი მესაფეთქდება ეხლა ბიჭო აი საფეთქდება თო ნახე ნელა მიუარტყოთაბა იგარი, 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 ნელა. ეხა შენ თუ ჩავარდები, ბატონობას გეტყვი. ხო არ ვეღარა, გავაშე ხე, დაკაცუნა იქნა, ოდო. ორო. ნახე, ნახე რა იბუდებს, ბიჭო, რა. ან ცერკობას აგეღლა ადგილი აქ. გადააგდე რა, ეგარი, ჩემო ძმაო. ოიმე. ოიმე. აუ, რა პარკურია იგი. აი ესეთ. აი ესეთ გიზებს ნორიულობ ხოლმე ზოგადად. აძანაო, ესე. წნევა მიწევს. პარკურია, იგაკლი. ნიგარი, ეგავიდა, ეგარი. ესეთი გზებს იმე. წნევა მიწევს ხოლმე, მეგობრებო, მე თუმეტეს თორცა გიორგი მომზეს უკნიდა. არა, ბიჭო, ადი. ეგარი, აუ, შენ რა მკოდარი მანქანა ხარ რა. ბიჭო, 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 ბიჭო. ძალიან ცურავაძია ეს. რა ძმაო, აუხვიე რა. ეხლა აქედან. აი, გიორგი სად ყოფილა? აკედა რა შუა ჩავდება არის და თვალე აკედა შემოწავიდე ბიჭო აა აკეზივით მე კიდე რა მე ზოგჯერ როგორ ნუ ბობო მე ავიდა ავიდა გაგაზა просто არ მომელოდებოდი რა იგივე გზაზე ჩეკპოინტს ორი ეს ბაზარს მაო რა პრობლემა ოპა ოპა არა სრიალებს ეხლა ირაკლი გზა შეიცვალა აუ წინ პროსტა რამაგარი რაღაცეებია გიო. მართლა? აბა რა ჩემო. ძალიან მაგარი. აა, კე ზადრითონ გადახვიდაო ნახე, ო და ზადნა. აა, დაღლა ეს ვა. აშე აქ რა გინდა გიორგი? როგორც რა მინდა, შენ რა გინდა? შენ როგორ? და იღე იქ ჩეკმოიდები ბიჭო. ყველაფერი ავიღე რა. შენი მანქანა რა უბედურობა, ეგრე მაგრა დადის გიორგი? შოფერი უნდა იყო რაღაცა, რაღაცა. კი, არა, კიდე. აი, არა. კაი, მოდი. შოფერი უნდა იყო. არა, იკა შოფერი. მე დევს დავაწექი ბიჭო, მეთქი. აუ, სიო. აი, აქ მართლა დაგვერხა, მეგობრებო. აბა, კარგად იყავით. ჩაყვინდა, სწორი, ჩაყვინდა. აი, მე, აი, მე, აი, მე, აი, მე, რატო მაინც და მაინც ეს მანქანა, აი, ვინმე ის დააწექიო. რატო მაინც და მაინც ეს მანქანა ხო შეიძლება იყოს აი ბუგატი იყოს. შმუგატები იყოს რაღაცები, ჟენიები. მოიხოდოს პიმ პამ პუმ, პიმ პამ პუმ წავიდა რა, იხტუნა. აი, ირაკლი ჩაქრა. ირაკლი ჩაქრა ირაკლი. რეალობაში მანქანა ისე რა ხტუნა რა ვიცი. სახე გაზრება. ეგარი, როგორ გადმოვიდა აი ნახე, მენა იზი ბიჭო. იზი, როცა კლასი იცი. როცა აი ზოგადად მეგობრებო დაიმახსოვ. როცა თამაში რაღაც კლასი იცი. ის თამაში არასდროს არ გიჭერდება. მე ვიცი ახლა ეგზას ვერ ხედავ, მაგრამ აიც. კრიშა, კრიშაძე, ოპა, ნახე მეკო არა ჩემი კაი ნახე რა გავასწორე. პროსტა რა კონტროლი შემოგთავაზეთ მეგობრებო. იმენა კონტროლაძეები ვართ ახლა მე. აი, რა ძმა. ყველა მეგობრო. ვინც ასე, ვინც ამ ვიდეოს უყურებთ, მე კონტროლაძეები ხარ თქვენ. შეიძლება მოგწოდეს. ისეთი კონტროლები თქვენ. არ შევედით ფინიში. წვირი, წვირით, ვეცხვირაოთ. ეგა, ეგარი ძმაო, ეგა. ეგარი იზი. სულთანი გაეწრო, გიო. სულთანი. მოიცა ფერი შევცვალოთ რა. ცოტა ისეთი რომ შეგვეხამებოდეს ანუ რა. ცოტა ისეთი ფერი. აა იყოს ეს ჩანდაბას მომდი. ნათხარიკა. რა თქმა უნდა, გიო, რა თქმა უნდა. მე ყოველთვის ვსაც. შენ ნუბო შენ. გიორგი მეგობრებო, წინა არბულაზე დნფ დარჩა რო იცოდეთ? მაინც. ასე რო გაღიზიანებულია. ძალიან. სელკი. საით კი მიგოთ აქეთ. აა, ასაკეთ მიგო.
Ჩვენ თუ ესე გეკცევა, ანუ უკვე არა, მანდარა, ნუბო, მანდარა. როგორ უნდა ავიდე? აქ არის ბიჭო, ა? მანდარა, ირაკლი. აბასო. აი, ათეთ მოდი, აი. მანდარი შინუბის ადამიანი. ბატრო, როგორ უნდა ავიდე ხოლმე? ადილაო, მივხვდი, მივხვდი. როგორ უნდა ავიდე თქვი, ჩემო ძმაო? ხო არ ღატაო, ბიჭო. ნეთარიე. აზი არა ვარ. მოიცადე იქა კარგად ავაკურიეთ ხოლმე. აა, აქ უნდა შეხტე, ბიჭო, აგე. აი აქ უნდა შეხვიდე, არა, ეს უსუსურობა, მოიცდე აქ და ვერ გამოვალ ახლა. მიხდი? შეხვიდი? კი, რა. პროფესიონალთან აქვს მეთქი საუბარი, რამდენჯერ უნდა აღნიშნე ერთი და ერთი და იგივე, რამდენჯერ უნდა აღნიშნე. შემოვქანდი არა მეც, არა. მიპასუხე ახლა. აქ ხა ჩიკმოვიდი ავიღე და ჩავარდი ახლა არა უშავა ჩიკმოვიდი რა ხან ავიღე უკვე წისვლა არის ხო ლოგიკურად ოპა ოპა შეშე აუ აკას კრიშები სტრიალა წნერბულა გაიხსენიგიო გოსო წინა ვიდეო კი კი რბოლები და კრიშები და დიჟენიები არა შენი არა დინო ვარდარჩები ახლა არა ჩავარდი ა ჩავარდე მოიცა ახლა უყურე ამას. ბენის მანქანა ბიჭო სულ მოხდილია ეს. აი ეს ის კაი მანქანაა ძმაო. ახლა მანქანას ვერაფერს არ დავაბრალებ. სად აქ წინ? ოკეი. გადახტა. არ ჩავარდე შენ. კაია, კაია, გიო. მაგას რა ჯობია, ჩემო ძმაო. როცა გეწები და როცა გითვალავები ან წა. დისტრაქციან წახვდე, თორ ჩავარდები. სადე? მან ა დიდი სტრაფით უნდა წავიდე გიორგი. კი, კი. ნახე რა. ბაზარ ძმა. ავიდა აქან და აცეთ დაი, ვაიმე, აქ მართლა ჩავარდი. აი, აი, რაბედი აქ პროსტა რა. გადავიდა ეგარი ბიჭო, ეგარი, ვაიმე, რეებს შევი, პროსტა დაალივერე სიტუაცია, მეგობრებო. დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და გააზიარეთ ვიდეო. პლიზ. ა. ეგარი სიო, ეგარი, გავცეთ დით გარეთ უკვე, სიო. ოპ ოპ აქ ფრილად აქ ფრილად არა ვი აი ვიცოდი ბიჭო ვიცოდი რომ მანდი ხო ეგეთი პონტიტო ვიცოდი რა ვიცოდი მე ზოგადად ესეთი გზები მე ვიცნობ ესეთი გზებს მე ზოგადად არა არა სულთან არა არქნა არქნა შევ უსინდისი და უმისო და მე ვატარებელმა რამის გავიტანა არა ბიოტა ვიმჭერ მანქანას აუ აიგრე ვერ დაიჭერი რაღაც ვერ ვიჭერი მეგობრებო კონტროლი არ მივარგა თუ რა ვითარებაა ვერ ხვდები რა შემოქმედება აქ ეგ არის სულთანი მიდი დაგაზე გაგაზე ჩემო დანაი არ გადახვდი ბიჭო ბიჭო ეგ არის აბედით ქარხანაზე თუ რა არის აუბედრობა სად გი არა კომენტარის გარში ხოცები მეგობრებო პლიზ ნო კომენტ კომენტეიშენ ბიჭო. ოპა. ბიჭო, ვიშლები ნერვებს რა, ჩემი რა. ძალიან სერიოზულად გიულია, ხო? ეხლა უყურე, მე პირდაპირ აქ ისე უნდა გადავხდე, მეგობრებო. გათვლა უნდა გააკეთო და აი. გადადი გიორგი. სად ვერ გადავდივარ სირცხვე და თავის მარცადე ია. თავის მოკვეთავ. არა, გიორგი გადამიარო. აი რა გიარაო, მე რა გიარაო. აი, როგორ გადავდივარ? აი, მატარები რომ ამჯერ გაიარაო. გადადი ახლა. კი, კი, აბა გადადი ხო. აი, შენ გაბედო რა. გაბედე თუ ვერ ბედავ. ნა. დაუნტრო ხლა ეგ. აი, გამასწრო ბიჭო, არ გაგოიმე რა. მოვიდა, ირაკლი, დაბლა კარგად ჩაიხედე, აბა სანა დაეცე. არა, შენი ბაბოც ჯეკრო. სად უნდა დავეცე? ვერ ხვდები, გიორგი. ირაკლი, ნა ჩამოხდე, კი არა, ჩამოგორდენელა. ნახლა? კი. დაბლა ნახე ჩაიხედე, სადაც ისენი არის? აა, ბაზარბეშქენი. მიხდი? მიხდი ირაკლი. ბაზარბეშქენი. ირაკლი, მიხდი? არა. ბუა.
Сатути гза არის მეგობრებო, ეს უნდა ალაიკოთ აუცილებლად. თუ მოგწონთ რა თქმა უნდა. ოპა, ავიდა ისევ მაღლა. ვაიმე, რაში გზა. დავიტან ჯეიმენ, აუ ნახე, ოპა, დე დირგეს უკვე, ეს დირკა უკვე მომწოს. ეს დირკა უკვე. დირკას, დირკასთან ახარ უკვე? ხა დაობა უკვე ყოფილი. რა თქმა უნდა, გიორგი, აა, ხედავ შენობის მომადამიანო შენ. მეგობრებო, უნდა გავიქცეთ. Hey, rapper, Harry. Şenu biz vayim, ese çamo var o gün. Georgi. Nubo. Amodi. Amodi, şenu biz amodi. Amodi da bu. Akra to irva çere biço. Uf, deda jujuna. აი ვითარება აქ მომენტ. ო გაიჭედა იმენა, გაიჭე. გადახვიდი? თქმა უნდა, პროფესიონალ თარგა გადავ საუბარი მეთქი და არა რა. პროფესიონალ ადამიანთან გქონდა საუბარი ახლა შე. მოვიდი ბიჭო. და აქედა სანო ა პლატფორმა წინ. ოკეი. გადახდა იგუშო. მიდი. მიდი გიჟო დანადირო. ნა. მიდი ახლა აღარ ჩავარდებით. საოცრება ამიაღდიშნა. ოპა, ოპა, ეს თემა უკვე მომწონს. აქ ზოგადად ესეთ რაღაცებზე ვიცაბები. აა, დაბლა ჩეკპოინტია, ბიჭო. აა, ბაზარი არ არის, ანდაგებს უნდა ჩავარდე მაინც და მაინც. ეს ველები ჩავარდე. სად არის? ფინიში და მანახით, ბიჭო, დამატყა თითები ამ სიარულით. აცაბაცა. ჩაო, დაჟე პარკინგი ძმაო, პარკინგის თემაც მოჟნა აქ. სავარო ზევით უნდა ავიდეთ ხო იასნა გასნა აუ ეს სულთანი არ ამყავს თორე ავიღებ და ტონგებს სახეს გაგაცლიდი ოპა ოპა აიგე სახეს გაგაცლიდი გიო მაჯლაჯუნა საგუნი საუბარი ახლა ჩვენ მაგრამ სულ ჩაგრი ხომე გიო და რომ ერთხელ ერთი ხელი რომ მოიგო არაფერი არ არის კი ალბათ არ დაჭი ახლა შენდენი რა დაქავარ ჩემო ძმაო რა დუნუფ ეკატრება ახლა ეს აი მე საწაო სიტუაცია არა შენი ბაბოც ჯეკ აი ოღასრება გვარგინდა ერა აკავა რაკა ჩემო ძმაო პიმ პამ პუმ ეხლა უთა დაგეცე ეგრევე მე არ გამასტრებ შე გამრა ორა მე ჩამოვარდი ვაინე ვაინე დავიტანჯე უკ აი დავიტანჯე რა და რა არის პროფესიონალიზმი კა ოკეი კი ძმა შენ ჩამაგდე ხოლმე და ძლიერი ძალა მოიშორე და მეგარი, შეხედე, სადამო. აა, რა დავა. ჩინაი, ვაიმე, პროსტა რატო. მეგობრებო, ხედავთ ახლა. და შეაფასებთ ფენომენს. გადადი, ბიჭო. აფეთქდება ახლა უკვე? არა, კიდევ. ბიჭო,
ინტო მაგლომიდი ვარ, რა მაგარი გზა, აი. გადაშარებია, გიო, რა შარ. მაგარი გიშა მაგზა, ძაო. მანდათი. ბიჭო, აღარ მინდა ეს კრიშები, ხალხნო მიშველეთ. დაიც სათხა. მარ ჩავარდე. ახე ბიჭო, ახლა გავიჭედები და. ვაიმე არა გთხო, ვაიმე ჩეკპოინტთან. იმი თვითონ იქნებ დავეციოთ. ჩეკპოინტთან ჩავარდი ძმა. არჩნი, ოკეი. ეგარი. ეგარი ბიჭები, ეგარი, ეგარი, ამას უნდა დავეციო, შანსი არ არის. კი, ალბათ დამეწერო. შეიძლება გამასვლაში კიდევ აღშენე. აა, თანქემოთ, ოკეი. არა. შეიძლება ეგაც მომედე. არ არის გამურიცხო. არ გამოურიცხო მე ეგეთ სიტუაციებს, გიო. აი ჩქარობ, აი ჩქარობ რა. რატომ მეჩქარება, ვერ ხვდები? ასად გეჩქარება. ვის კлауშე? შე ფიქრო, ხა ვაიმე რამდენით გამასრო, ხმერთო გავიქცეთ. მაგრამ შეცდა მაში ხა. არანაირად, არ დაგეწივი ხა. ნახე, ბიჭო, გეხვეწები, აღარ ახვიდეთ მაგლა რა. პროცესით აღარ ავიდეთ ეს ჩქონდე. შეხვიდე გიო. არა მოდიხარ, არა მაგლა, არა არ შემოსიმოდი. ძერა დრო შეესნა, ირაკლი ყوار გადაა. აიმე, ირაკლი სად მივდივარ? აიმე, პოკე, პოკე, მოწი, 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 ახლა ცონა გავაკეთო. ახლა უკვე. ნახე სად მივდივართ? ახლა უკვე ბიჭები. ნა ნა ნა. იზი ძმაო, იზი. იზი რა მოხდი? რა თქმა უნდა. просто ისე რაპოჩი ელა გაიქვი, ვერ ვერ ხდები, მაგრამ მაინც. რა პონჩი? აუ შევი. ფოი მე როგორ მომ, როგორ მოტარები, რამჭირ ა? აუ კაროჩე რა ბიჭო რა. აი მე ვინობე ახლა ამ ხერში ძალიან მაგრად. აი ძალიან. просто როგორ შეიძლება? აი რა მეგობრო. ფორას ვაძლევ ახლა ხო, ხო უნდა ხვდებით. ხომ დამიხდეს ესტავი ანუ რა? ო, გამოფრინდე ეს უმუ. ამდენი ხანი ეხლა ანუ სუმე ვიგებ, ვიგებ, ხო რა მივწით ეხლა გავამხნე. გავამხნეოთ გიორგი, ხო შეიძლება. აქ არ არის, არა, ფინიში არ არის აქ, არა. რაო ბიჭო? აქ როგორ შევიდე ბიჭო? აი მე! ოკეი, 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 აქ ვინჩევა იმისი არის. მოდი აქ ბიჭო. არა, ძაი მიზია. შეიძლება არ გედირკაო აქ. არ შეხვიდე რა. შევიდა ბიჭო. არა. შენობა და. Yes. ეგარია. საათი გქონდა ვინ ჩომენ რა. აჰ. აქ დუნუფ არ დავჭე, გეყვაჭაი მე გიორგი. მეგობრებო, რა იზი დუნუფ, მეგობრებო. თქვენ ხო ბიჭო. აი აი ნახე. ნახეთ ახლა გულ ლამაზი დენა ფიქოს მეგობრებო შედი კარო აი დაგერხევა უნდა კიდე რა დავახერე დელეფო ძმა კაიგე ოკეი კიდე რა დავახერე რა ბაზარი არა ბუმ გეი გეი ბუმი ბუმი ქნება შემდეგ ვიდეოში ძმა დაგერხევა მოკლედ მეგობრებო თუ მოგეწონათ აიში და ლაიქეთ და კომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დრო პი. ჩა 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 გაბა.